Მუშები მონები არ არიან ამ სლოგანით ქუთაისის პარლამენტის წინ სოლიდარობის აქცია გამართა. საზოგადოებრივი სოლიდარობის ჯგუფმა პარლამენტის მშენებლობაზე დასაქმებულთა სამუშაო პირობები გააპროტესტა. მუშების სახელფასო დავალიანების დაფარვის მოთხოვნით ორი დღის წინ პარლამენტის წინ გაიფიცნენ. Попротестებთ ჩვენ აქ დღეს იმას, რომ რეალურად ამ ადამიანებს არ აქვს შრომითი პირობები, არ აქვს დაზღვევა, არ აქვს შრომითი უსაფრთხოება, პრაქტიკულად შრომითი ექსპლუატაციის პირობებში იმყოფებიან. ისეთი მშენებლობა, როგორიცაა პარლამენტი და რომლითაც მთელი ქვეყანა, ასე ვთქვათ, ამაყობს და მთავარი მშენებლობა, არ უნდა ხდებოდეს აქ მსგავსი შემთხვევები. მუშას არ უნდა დაუგვიანო ხელფასი ერთი თვით, ორი თვით და ჩვენი მიზანიც ორდესაა, რომ დავანახოთ მუშებს, რომ ისინი არ არიან მარტო.